გვაქვს ახალი ვიდეოები? მეც ახლა ვიდრე? ჰეი, მოკლედ როგორ შეხედავთ ვიდეოს გოგოები შემოშენ? რაც შეიძლება ბიჭებს, ერთ-ერთი ადგილი გაეყინა მეორეს ყვა გაძრა შესაძლებლად გოგოებს ტოვებ თქვენთან. აბა არ მოიწკინოთ. ესეც ასე, ეს საწოვია. სანამ დავიწყებთ, ძალიან დიდი მადლობა 50000 გამომწერისთვის და ჩვენი მიზანია რაც შეიძლება მალე გავხდეთ 100000. Yeah! ამიტომ აუცილებლად უნდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, გააქტიუროთ ზარისხელაკი და დალაიქოთ ეს ვიდეო. რაც შეიძლება წესებს ამ სამყუთში მოთავსებულია ერთი და იგივე პროდუქტი სამ სხვადასხვა მდგომარეობაში. ეს იქნება უმი, შემწვარი თუ მოხარშული. ფერები გადაწყდება ამ ტომარიდან, თითოეული ამოვიღებ სხვადასხვა ფერს და შესაბამის ყუთს გავხსნით. და რა მოხდება თუ ვერ შევჭამე თქვენ ეს უმი რამე საჭმელი? ანუ იცი რა ვქნათ, თუ ვერ შეჭამე, წაგისვამთ ამ პლომასტერს, რაც გვინდა იმას დაგაწერთ და დაგაყარეთ. ნანა იზოლაპარკოს გეგონება აცდება. კარგი, მოდი ماشي დავიწყოთ და შევტრიალდე და დავალოდოთ პირველ ერთს. ეს სტუდიაში. ეს ის ასე ძალიან მაინტერესებს რა იქნება. ძალიან. უმცროს ვუთმობთ. ვა. პირველ ადამიანს ცხოვრებაში რაღაც. დიდი ლაბორატორიები ვარ. რა შედეგია? ასე შედეგია. გადაწყვეტე. 1 2 3. ხინკალი მიყვარს. ის არ ოჭამია ცომი. მოხარშული მაგრამ აი თავიდანვე კარგად რო დაიწყება რა ხინკრით ქართული სამზარეულოთი რო იწყება. ანუ როგორც ხედავთ მე ამომივიდა. მოხარშული ძალიან კარგი. თამარზე მე შემწვარი, რითაც ძალიან კმაყოფილი ვარ. და მე ძალიან იღბლიანი ვარ. და მე მსად ვარ რომ რაიმე დაგახატო, დარგია? შენთვის არის double trouble, იმიტომ რომ არ ჭამ ხოლმე საერთოდ ფინკავს და არ მიყვარს. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ერთ ლუკმაზეა საუბარი შემიძლია. ანუ ეხა ის მიკვირს რომ მოხარშულს არ ჭამ და ამას უმხორც როგორ ჭამ? მე რა თუ მიყვირს თქვენ? ეს უფრო საინტერესოა მოკვენა მაგათ. აი. ბარბარე. ფუ! საწუ დავიძროხა. ძროხა. ფუ! მარა ერთი უკვე იწყება. ბარბარე წადი აღარ ხარჩები და სასის მომადა. კაი, მე უფრო გვისალე. ბული აღარი აღარც ესა მინდა. ცოტა წვანინდი, წვანინდი არ აგება. ცოტა დიდი აჭერი აგიყოთ აი. ეს უშეცა. ეს ნახერა დუმია ბარბარე. ო მარტო. ნანა, გაიჩვენან ჩაიწყო და მოხარშული შეხოდა. უმი, უმი, მოხარშული. როგორც ხედავთ, ყველამ თითო-თითო ლუკა მაინც შეჭამა და ასე თუ ისე ჩაგვეთვალა და მოდი გადავიდეთ შემდეგ ზე ძალიან მაინტერესებს რა იქნება და შევტრიალდეთ. ეს ასე. ნახოთ, ნახოთ რა იქნება. სანამ ფერებს ამოვიღებთ, გამახსენდა რომ ამ კედელზე დაიწერა ბევრი კომენტარი. გინდათ რომ რაღაც სხვა ფრად შევღებოთ. რა სურშით? გამოუშვით კომენტარებში თქვენი იდეები. რა გინდათ რომ დავახატოთ? ჯერ გავარკვიეთ უფრო ბლაგ აქვს თუ არა, კედელზე რამე დავახატოთ, მაგრამ. გავაბიჭ თქვენს კომენტარებს. არ მოეწონა ფერი, ნახე და დადო. არა. თქვენ ხო ხედავთ ახლა აკრადაშ და ხო, კარგი ბედი მაქვს. მე კარგი მიდეს, ხო? მე ისევ კარგო. ნახოთ. ორი. შულია, იყავს. ბარბარე ყველაფერი ჭამს. ანუ ამის აი ეს ამას ვერ შევჭამ, შასი არ არის. ანუ მე კი მღერი ვარ და კარგია. მარა, არ გინდა ჩემნაირი ხმა დაიყენო. საქართველო. მე სულ კვერცხს ჭამდი. აი შეჭამე ხოლმე. თუ დაგახატო რამე. ამ წავს ვიგე რაც მიდა. რა. კაი. აუ იცი რა. მუ. მუ. აი შუბლა დაწერე მუ. ანუ ხოლმე გამოცდა და ეს რა მომშორდეს. ბარბარეს თქმით. წყალგან წლე არ არის. მოდი მუ უდაწერე. მე უ, მე ისე წითელი უ და ფერადად იქნება. მუ უ წითელი. უ და ზახმის შეშენ. თელი ვიდეო უნდა იყოს ესე. ხელი არ მოიშო. მუდის გავს. აი რა შეიძლება ჭამას მე ჩაგალი მინდა. ანუ კაი ნახეთ ხო ისინი ადგილები მოხარშულიო შემწვარიო ნახოთ აბა რამდენად გემრიელია მარილის დატა დამავიწყდა მე რომ მოვჩინე მარა უმს ჯობია რა თათმის ხომ ესმის ნახერად უმია ესეც დაბლიდან კივის კატამი როგორ ყირი ეს ხო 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 ხიყო ჩიკენ ნაგეტს ჩიკენ ნაგეტს მამალია ნანა უი რა გავიგე მე ახლა იცი თუმე ქათამ შეუძლია რომ მამალის გარეშე დადოს კვერცხი. მიგითხა გოგო მამალის გარეშე დადოს. დაჩიმშკუს გარეშე როგორ დადოს? არა და ბარბარე თვითონ შეუძლია რომ გადაიმუშავოს რაღაცნაირად და დებს მე კვერცხი. აი მოდი ეს პირველი მე. ყველა კვერცხი ის არის ციცილა? მე გრაშუაშია. კვერცხს რომ დააჟდე და სიტყვაში შეიტანო ის არის უკვე.
სიტილა ხდება. აი, დებ. სიტილა როგორ ხდება? მამის გარეშე. მიდი, ბაბაი, შეიტანე, გაატყვი და ქათამი გამომიტანე. ეს არა, დამან, ნანა, ნაჭუჩი უნდა იყოს. პირველად კვერცხი იყო თუ ჭიქა? პირველად ბარბარე იყო თუ თამარი? კვერცხი თუ ქათამი? ნაში მოდარა. ნუ ამჯერად არ გამიმართლა, მაგრამ იმედია შემდეგში გამიმართავს. მოდი შევთვალოთ. მაგიმედი ხიყავით. ბარბარეს დაუწყო მგონი. ბარბარე. ხო, დაგვიბრუნოთ. დამიბრუნდი, დამიბრუნდი. შენ გიწ. ამჯერად დაგიწყო შენ. წვანე. შევიწვანე. მეტად ასე რომელი ფერი ამოგვა, მაინც არ ვიცით რა დაში და ხო კარგი დივს აქ. ხო, ხო, კარგი დივს, ხო? ჩემი ასი ხა ცუდი ხდება ბარბარეს. აუ, ჩემი ასი შენი დრო არ თამა, იმიტომ არ მოგხსნა მაგრამ მე ხო მქონდა. 2 და 3. ისეთი ხარშება? ამის სულ ხო არ ძღავ ჩავთავი მანდა ძღავ მოგწია. მე ძრავა როგორ შმასო მე იძინე ზუსტი. არა, მე ცუდი არ ვარ. არა, კიტრი მიყვარს. ო, ხავსი არ მიხარდების ინჯავს. ეს ძალიან გემელია. გიყურეთ. თუ არ გინდა ჩვენ შეგვიძლია და გახატო. მე და ყველა ფეხს ატო ჭამ. სამი გაქვს. ძირეს ეფექტიც აქვს რატომ მაგას. ორი გემო აქ. ვერ ყუბეთში ისეთი ძალიან რბილი. რბილი კი არა, ელასტიურია. ოო. აი, მოგეწონა? დაფიქსაი. ბიჭო. თუ აუ, იცი რა არის? ვაფშე არ გადავჭი. როგორც ხედავთ, ყველა გადავჭით. დახატვა. აბარე არ ვიცი რამდენად, მოგეწონა? დავრი. მე გირჩეთ რომ კიტრი არასდროს არ მოხარშოთ. არ ვიცი რა თუნდა მოგეხარშოთ, მაგრამ მაინც გეუბნებით რომ არ მოხარშოთ. გადავიდეთ შემდეგზე. შემდეგზე. ჩატრიალეთ. დავიდით, დავიდით. ნახოთ, ნახოთ. მოდი გადავიდეთ ფერების არჩევაზე. მოდი. ვინ გქონთ რომ აღარ შეჭამოთ? რა არა, გვინდა რომ დაგახატოთ იმის რამე. წვანი. ნანანანანანანა. ხო ცუდი ამოვა. ეს ცუდი უდებს. აი, გადავედით. ეთერი, ეთერი, მე. მედია მე არ მომიწევს დახატვა სახეზე არა. არ მინდა რომ თამარს მოუწიო და დავახატო. 1 ჟირი სუმი. What is that? აი მე რა რომ მდგომარეობაში ხარ? გავიგე. მე არც ერთ შემთხვევაში არ მაქვს პრობლემა ხალხს შორის უმიც. აა, უი, მამენთ ხო? მეც, ჩემი უმია. ეს ვითომ შემ, აა, შემწარია. მაგრა, ნანა. ამჯერად ყველას კარგი ამოგვივიდა მგონი, ხო? აი მე კირჭამ ხოლმე. გონი მიკროტოსის. არა, მაინც უმია რა, ხორცია უმია. ამ შემთხვევაში მგონი მე არა, მე არ ვარ კვაყოფილი. მე არ ვარ, უკეთეს ველოდი. მოდი შევტრიალოთ. დაგიბრუნდით, მე ვარ surprise. და შეჭამ უკვე ისეთი გემრიელი სოსის გავაკეთე, იტელი, იტელი. ესენი ვინ არიან? ჩემი ბიჭი მე წყლები მომიყარეთ კიტესთან და მოხდა. აი, გავხსნათ. 1, 2 და 3. ეს სიმართლე გითხრათ. არის ჯასარი, ვიცი, გამიგია მაგაზე, მაგრამ უბრალოდ არც ერთ მდგომარეობაში არ მომწონს. ანუ სუნიც კი მზარავს ისეთი საზღაროვა. ვეს ნახე ხე პამიდორი. არანაირად არ ჭამი მინა საზღაროვა. აჭამ, ბარბარე, არ ჭამო და. ის მოხაშულია? შენ ჭამ? კი. მიდი, ამა ჭამე. პეტერ-პეტერა. ე ჭამე. გადაყლაპე. გადაყლაპე. ო ბალა, ხო. ნეულოზე ცხოვრობ. ეს კომბაშის გემოა, ფშოლოდი. მოდი დაგახატოთ, არ გინდა, არ გინდა, არ შეწყვეტი, არ აი, ხერები ამიწერე, მე ამჭამელი არა. არ გიჭამია მთლიანად და გეთქვა რა. ამას თავი მოვაჭამე მთლიანად და რა ვერ გავიგე. არა, უნდა შეჭამო, ერთი მთლიანი მაინც უნდა შეჭამო, ეს რა წესია. მოდი თან შევჭავთ, თან ცოტა წავიხან ისე თორე ცოტა. რამე პატარა დამაწერე. უნდა შევიდამიხატე. უნდა შევიდამიხატე. აი, მე არა, ჩემჭამ. მე არ ვიჭე, ვიჭე. არა, სო, დათქვამია. კაიგი, ერთხას გიზამ, ბევრს არა. კარგად მომგვალე. ა ძლეს ბიჭი ყავს ჯგუფში? მინდოდა. ეს რა არის? არა და დღეს წელი დღე ემზადები რომ მეთქი ამაზად გამოვიყურებოდე ვიდეოში თქო. ჩადო თავისთან ენერგია და ეხლა მას მეავიღებ. მე მეკნება და შემდეგში ნახეთ ორივე რამოდენად. ესე იგი კიდევ არ მიმართლებს და იმედია ბოლო ჯერზე მაინც გამიმართლებს. ესეც ასე დავბრუნდით. აა, ვუბრუნდები ჩემ ადგილს. ვაა, ბიჭო, ყველა ისე ვიქო. უკვე ისე კარგად მიმართლებს ბედი რა. დადგათ. მე და არ მინდა ეხლა ამ ცუდი ბედა. ათი ჟირი. სუმი. Yes, yes, yes. იგივე გახდა მოხაშული. მოხაშული. მიხვიე ხაი რომ არის. მოყარა. მეგო
საუბრობო. ჩე გამოიყურება, ისე აქ ვიღაცას მოხარშული. ვიღაცას. ეს არ არის მიმზიდველი, ამიტომ მირჩევნია მართლა რას დავიხატო. ანუ კიდევ კარგი ბოლოს გამიმართლა. ჩემი საფიქროლი ნანას. ჯერ მოიფიქრე. არაფერი მოფიქრება. უძლებდა დამახატოს უკულეს. თამარ გონი ძროხას გადა. ანუ კაი მარ ანუ იქ ხოწები. ძროხა. აი. ძმროხა. ძმროხა. მარი არ მიგდალდა, ძიმო დაწერილი მქონდა და ამიტომ ძმროხა. ძმა დაგეწერა. ბარბარე, რასიზამ ბოლო-ბოლო. ბარბარე, დამახატე. აი, ჩემს ერთ მოდი ბარბარე. მე აღდგომას მაინც აგი. რასაცა დათე. ხურე, ქოსა დათე. არ მინდა ყულებზე. მე ხო გამიკეთე კარგი. როგორ არა ჰიტლერი მაინც იყო. დაბე. აი, ბარ. წარმოვიდგინე რა დაბული. ასე დასრულდა ჩვენი თამაში სამი მუშკეტერით. და ერთი ძროხა, ძმროხა. ცხენი დაიწია რაღაცა. რომელიც ნახატი უფრო მოგეწონათ და კომენტარეთ. ანკმაყოფილი ვარ მოკლედ ბოლო ბოლო. ანკმაყოფილი ხარ? კიო. მე შეიძლება ბოლო ხელი რომ არა. მოკლედ მეგობრებო, კომენტარებში გაგვიზიანეთ როგორი სახის ჩელენჯები გინდათ რომ ნახოთ და ვინ გიდათ რომ მოვიწვიოთ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და დააჭიეთ subscribe ღილაკს. მე კიდევ ვანდა ჩელენჯს დავასრულებ. ჩემი საყვარელი ძმის ივანეს სიტყვის მოგებული ხარ, დაკებული ნანოს.